მოგესალმებით, მეგობრებო. მე დღეს უნდა გადავიღო აი ეს რაღაცას მაშინ ები უნდა გავანათური. მოდით ჯერ სადაც მოგეებითო. მოდი ჯერ საჩუქრები. რატო ვარდება ეგ საჩუქრები? ვით? ასაკეთებს. ჩელი რუკა უნდა გავანათკუროთ მაგ საჩუქრებით. აი არა არის ეგ არა რატომ გამოიგონეს ვაფშე ეგა რაღაცარეულობას აბა რა დაემართება ვით აა ეგ საჩუქრები ისინი არის სკდიბო ჩიმიკოი იმითქვა ეგ რატომ არის გაძგებული თქვა რომ მეგო აა გამიგეთ აჰა გამიგეთ, შეხედეთ, ბრატ, რა გაუკეთა საწყალი. უუ, რა საწყალი არის. გინოცვალე. აბა, თავიდან დავეწყოთ. აბა, მოდით ახლა ეგ ნაძვისხეები ვნახოთ. რა საკეთებს ეგ ნაძვისხეები? ой холка уходиш ну ага ещё ещё ага рука и там ещё купила а я хлеба дома вытерла сейчас мале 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 магаса дело заходи ребят аба ეი, გამოდის დაჟიტო. შეხედეთ, ეგ პლანეტა უნდა გავანადგურო. შანსი არა. რა ქნა ეგ? ჩქარო, ბროტო, ჩქარო, ჩქარო. ჩემიკოი, რა გიჟია, ტო ეგ. მოგოსა უნდა შეხედოთ. აი ეხლა ეგენი დაუყოთ მიუყოთ მილიარდი. შეხედეთ, ბრაც. შეგნითა. აი, აბა, ხრა უკ. მენა. მილიონიც ხალხნი დაიღუპნე. მოდი, აბა, ეხლა ეგავცარა. ორი დაუკოთ. აბა ეხლა ეს ის მომახოთ მეკობრეო. ეგენი შეიძლება მაგას იყოს შეიძლება. აბა. აბა, რა ქნა ტო ეგო. აბა, მუშად გადააქცია ტო. აა, ეგ გამიგეთ, მუშად გადა. მუშად გადააქცია, მაგრამ მაგებსაც კი. აბა, მუშად კი არ გა კეთო განადგურა დაჟიტო. უი, რეკლამა. აი, რა ქნა ყო. შეხედეთ ახლა მაგ საწყალებ. არა. აი, მაგ პლანეტასა ვერ უტეხავ ხოლმე. აბა, მაგ ჩუქრებით გაფუჭდება ეგ პლანეტა. შემოძრეთ კი. არა. მე არ მომგონია. ბიატო. არა, მოდი მაგ პლანეტა. ეგ პლანეტა ერთენია. აუ, ფრო, წაი ხო რა მაგ რეკლა. აი, მე შემიკაი ამ მაგ პლანეტას ნუ უკეთებ. ნუ უკეთებ. ჩაკეთებს. ბრატ. მოდით ახლა. აბა, ნახოთ ახლა მეგობრებო. ეგ არის პირი, ეგ არის თვალები. როგორ გვიყურებს პლანეტა? ცხვირი? ეგა. რა ჯოკერისავით არის თუ კლოუნის. მოდი ახლა მიუთხაროთ მაგარი.
ჯი ქურმა რა გააკეთა. მოდი ახლა ეგრე რომ გავაკეთეთ. შევუგდოთ ეგენი აი ეს აი ქაკ. აი სულა შევუგდოთ იმენ. ყბოში აუძეს. თავი გაბრატ მოდი თავი გაწოთ მილიონი უნდა ჭამოთ ახლა ეგენი აბა ახლა შეხედეთ აი ეს როგორ ამოახლოს ჩვენს ო შეხედეთ პროგიჟორის შემცირეს რა ჯუსტი თამინდა მეგობრებო ახლა მოდით ნაჯუს ხა უნდა მიუღოთ მაგას მილიარდი მილიარდი აბა მოდით ესას ალა წმოდით ახლა უჭამოთ ამოთ კი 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 აბა რა უნდა უჭამოთ ნახო ამ შენი შეჭმა მინდა ბოდიში ამ შეგამართლა ბრატ როკიში კიშები მოდით ახლა ქვები წავაყაროთ ჯობია, ეგა ჯობია უფრო. მოგიჭა კარგად ამანამდგუროთ მეგობრებო. მოდი ჩაბა. ახლა ესე კიდე უნდა ჭამოთ და სულ გავანადგუროთ. აბა მართლა ვანადგურებ. ჩაქრას ეგენი ტო. ტირიან ეგენი. რა ხდება ეგ? მოგხოდეს. მეცადეთ და მაგას აწენას მაგონ. ეთელობ. ეთავა. მოდით ახლა აქ დამთავრდეს მეგობრებო ვიდეო.